ძალა მადლიერებისა. მე, მეფე თამარი, მემკვიდრე გიორგი მეფისა, მეფეთ მეფე და დედოფალთ დედოფალი, მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა, შირვანთა და შაჰანშაჰთა და მბრძანებელი ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა, დიდება ამა სამყაროსა და სარწმუნოებისა. მახველი მესიის მოვლენილი. შოთა გამაცნომისივე მეგობარმა მემკვიდრე მეფე დავითისა დემეტრე უფლისწულმა, კარგი მელექ ზეაო, პატარა ვიყავი, 10 წლისა, მითხრა, მოდი გაგაცნობო, იცოდა მიყვარდა კითხვა ლექსებისა. მივედი გახარებული, იდგა ქვაკაცი, არაფერი თქვა, გასცქეროდა ზეცასა. გამაჯავრა, იუხერხულა დემეტრემა. უყვარდა მოლხენა უფლისწულსას, იცოდა გულიანი, მამა-პაპური სიმღერა, თვითონვე უკრავდა დაირასა. გამიკვირდა, ვთქვი, ვერ აურჩევია მეგობარი დემეტრესა, მამა მზრდიდა ვითა თავის ნებიერასა. მიჩვეფული ვიყავი ქებასა. ჩუმად მითხრა, არ ვიცი რა დაემართა, იცნობდე მიხვდებოდი სხვა კაციაო. შოთა მერე დაირქვა, ვითა ბალა გამაცნო დემნამა, შოთა სახელი ყოფილა მისივე ნათესავისა. სახელი დემნას გამზრდელისა, ერთგული თავადი მეფე დავითისა, მეფის სიკვდილის მერე ვითა მამა დემნასი. შოთა მადლიერი ყოფილა კაცისა, დაუცვია სახელი ტუსაღისა, ვითა მამასა უკისრია ზრუნვა უფლისწულისა. თურმე კაცი ცდილობდა ტუსაღის გამოხსნასა, მისვლია ამბავი საპყრობილესა, შოთა მოკვდაო, იქ უთქვია პირობა ტუსაღსა, მანამ ვიქნები შოთა იცოცხლებსო, ბოლომდე მისი მადლიერი დავრჩები, ბოლომდე შოთა ვიქნებიო. ასე დაიცვა მადლიერმა კაცმა სახელი მისივე ნათესავისა. მამიდამ გაანაწყენა, მოერიდა მასპინძელსა, წავიდა, შემრცხვა მამიდას საქციელისა, გავეკიდე, მინდოდა მისთვის თხოვნა პატიებისა. გაიგონა ხმა ბნელსა, მოbrunდა, მიხვდა გზა ამერია, ვერ დავინახე, ჩავვარდი ტალახსა. მოვიდა, ამიყვანა ხელსა, მიმიყვანა, უთხრა მასპინძელსა, მიხედე პატარასა, ტალახს ჩავარდნილაო. მეტი არაფერი თქვა, წავიდა. თურმე ამბოხის მერე დააბრალეს, პატარა გაიტყუა, სამაგიერო გადაუხადაო მამიდასაო. ვერ იტანდა თმოგველსა, თქვა, მექცეოდა ვითა მონასაო. მისი ნათესავი მისულა საპყრობილესა, უთქვია, პატარა ქალის გატაცება რა საკადრისია კაცისა, ვითა შვილნი გაგზარდეთო, დემნა მომიკლეს, შენ თავი მომაჭერი, რა პირით მივიდე თქვენივე მამებთანო. ვერ გიპატრონე ვერც ერთსაო, მეგონა კაცი გაგზარდე, თურმე უპატიო საქციელი ჩაგიდენია, მერჩივნა დაესაჯე გიორგი მეფესა, ერთად დავიტირებდი ორივესა, მირჩევნია ვითა ტუსაღი მოკვდე, ვიდრე შერცხვენილი გნახოს ხალხმაო. უთქვია შოთასა, ახლა გავიგე მიზეზი, თმოგველი მექცევა ვითა მონასა, თურმე ამისთანა აუგის ჩამდენი ვგონი ვარო. უთქვია, გაგანდობ ვითა გამზრდელსა, აქამდე არ გამიმხელიაო, შური იძია გიორგი მეფის დამა, ჩემთან ყოფნა მოინდომა, უარი ვუთხარი. თურმე უპატიო საქციელი დამაბრალა, არ ვიცოდი შენგან გავიგეო. უთქვია, ვიცი, მანამ გიორგი მეფე ცოცხალია, სიმართლე გაძნელდება. მისივე ასული გაიზრდებას, იმედი მაქვს იტყვის სიმართლესას, იცოდე, გზა აერია პატარასა, ასულსა მეფისა, ტალახს ჩავარდა, მივეშველე, მივიყვანე მასპინძლის სახლსა, მეგონა ბოცო იცავდა მეფის დასა, არაფერი მითხრა, თურმე გამიმეტაო. უფალმა იცის უპატიო არაფერი ჩამიდენია, დემნას ნათესავია, ვერ ვაკადრებდი აუგსას, მირჩევნია მოვკვდე, ვიდრე ასეთი ბრალი მქონდესო, მეგონა არ მაპატია დემნას ძმადნაფიცობა მეფემა, თურმე უარესი დამაბრალაო, მინდა იცოდე, შენი მადლიერი ვარ. თვალი ამიხილეო. უთქვია გამზრდელსა, ლამის დარდმა გადამიყოლა, ვერ ვახერხებდი მოსვლასა, კიდევ კარგი მოვედიო. მალე გიორგი მეფე მოკვდება, მერე ვეცდები შენი სიმართლე გავაგებინო ხალხსაო. მკვდარა დემნას გამზრდელი, ერთი თვის თავსა მიხკოლია მეფე გიორგი. თურმე მოუსწრია უთქვია მისივე ნათესავისთვის, ბოცოსთვისა. თავი უმართლებია ბოცოსა, ვერ გავამხილე, მეფე გიორგის ასული მემკვიდრე იყო მეფისა, ვერ გავბედეო. შოთა ამბობდა, ბოლომდე მისი მადლიერი ვიქნები, კაცმა დაიცვა სახელი კაცისა, ბოცომ იცოდა მოერიდაო, დავიცავ კაცის სახელსა, შოთა მერქმევაო. პატარა ვიყავი, მერე მაკურთხეს ვითა მოსაყდრე მეფისა, ვიცოდი დააბრალეს კაცსა, მეგონა დატოვა ციხე ვითა ტუსაღმა. წკინდა, მეგონა ვერ დაიცვა კაცმა თავისივე პირობა თქო. ჩემმა საქციელმა 7 წელი ამყოფა საპყრობილესა, მეგონა მეტყოდა, შენს გამო დავისაჯე, მერე შენვე მომანიჭე თავისუფლებაო. მუდამ ამბობდა, მეფის მადლიერი ვარო, თამარმა მომანიჭა თავისუფლებაო, მანვე დაიცვა კაცის სახელი, ბოლომდე მადლიერი დავრჩები მეფისაო. მიკვირდა კაცისა, ვეღარ გაუძლებს, წაიქცევას, ძალა არ შერჩებოდა თქო. მეგონა დაიძინა, ისვენებს თქო, მოვიდოდა გათენებამდე, მეტყოდა მოვაგვარე, ნუ იდარდებო, ერთხელ ვუთხარი, მეგონა დაიძინე, მოგერიდე გელოდი მოლსა თქო, მითხრა ცხენმა იცის გზა, მანამ მივიდოდი მეძინაო, მე მეფის ერთგული ვარ, ღამურა პატრონისა, სიცოცხლეს ვანდობო, ჩემი ერთგული, ვიცი ფასი ერთგული კაცისაო. მართლა იცოდა, თავს ევლებოდა, თვითონვე უვლიდა, მითხრა, ჩვენი საიდუმლო შეინახა, არაფერი უთქვია, ბევრი ხაფანგი დაუგეს კაცსა. ბევრჯერ უხსნია მისივე ცხენსა. ამბობდა, თუ გასაქცევი ვარ, ფრთიანი რაშია, თუ მდევარი მყავს, გაირინდება, გეგონება არს უმტქავსო. ლაშა გაგულისდა, მამას არ დავუძახებო, 4 წელი არ მივიდა მამის ციხესა, მარტო მივდიოდი ზაფხულსა, არაფერი დასცდენია კაცსა, ამბობდა, გაიზრდება, გაიგებს ფასსა მამისაო. ლაშა მეკითხებოდა, ეგონა კაცი ნაწყენიაო, ვერ მიჯერებდა, უფრთხილდები კაცსა, იცავო. მერე თვითონვე მივიდა, მითხრა, გამიკვირდა, მეგონა გუშინ გამაცილა კაცმა, ვერაფერი შევატყვეო. თურმე პატიება უთხოვია ლაშასა, მითხრა მომენატრეო, პატიების მოსათხოვი არაფერი ჩაგიდენია. მთავარია, მამის გვერდით ხარო. მერე ლაშა თვითონ ითხოვდა, ციხეს მინდა მისვლა, კაცი მელოდებაო, დავპირდი, კაცმა პირობის დაცვა მასწავლაო. თურმე უთქვია, კაცის პირობის გატეხვას სიკვდილი ვერ გაამართლებსო, შენმა სახელმა უნდა დაიცვას შენივე პირობაო, უფრთხილდი კაცის სიტყვასა, გირჩევნია შეასრულო, ვიდრე თქვაო. თუ კაცმა პირობა ვერ დაიცვა, ვერ გაიზრდებაო, პირის გატეხვა ბალხზე პატიება, პირობა მუდამ უნდა ახსოვდეს კაცსა, უპირო კაცი პატარა დარჩებაო, პატარა მეფის სახელი მასვე გაჰყვება სამარესო, დიდი მეფის სახელი საუკუნეებს გაუძლებსო. კაცის სიდიდეს სიტყვით ზომავენ, ღვაწლით ასრულებენო, უპირო კაცის ღვაწლი უსახელო კარია. გახვალ დაიხურება, კარი სიკვდილია, კვალსა წაშლისო. იცოდე უმადური კაცი მუდამ პატარა დარჩებაო, მეფის მადლიერება მისივე ქვეშევრდომთა შიშია. ხალხის მადლიერებას მეფის ღვაწლი არჩენსო. კაცის მადლიერება კაცის ძალაო, პატარა კაცი უმადურია კაცისა, უმადურია უფლისა, ძალას ვინ მიაენიჭებსო. ძალა ძღვენია უფლისა, მიეცემა მადლიერსაო. მეფის ხვედრი მძიმეა, იცოდე, მადლიერი იყავი, ბევრად მძიმეს გადაგარჩინაო. 7 წელი ტუსარად მამყოფა. დამიცვა უფალმა, კაცი დამაბრუნაო. ქალი წამართვა მეფემ არ გუნა. კაცი ძმად-ნაფიცი დავკარგე უფალმა მეფის მემკვიდრე არ გუნა. მეგონა არაფერი მებადა, მამა დავკარგე, ძმად-ნაფიცი მომიკლეს, ბევრმა დამივიწყა. უფალმა ციხის პატრონობა მარ გუნა, სამეფოს საჭურჭლენი მანდო, მეფე ჩემივე სახლსა მოიყვანაო. შევყურებდი ჩემივე ძმების ხელსა, იმათ პატრონად მაქციაო. მეგონა ეძინა, თურმე მისივე ეკლესიასა გალობდა, მომინდა მისვლა. ერთად ვგალობდით ტაძარსა. კაცმა მაჩვენა ძალა მადლიერებისა. შენივე მადლიერებამ მოგცა ამდენი ძალაო, ხალხი მერე გაიგებს ფასსა მათივე მეფისა. მადლიერი ხალხი დაიცავს სახელსა მეფისა. ხალხის ძალას ვერაფერი დაუდგება. ხალხი მეფის სახელს დაარქმევს თავისივე შვილსა, ასე გადარჩება მეფის სახელიო. მადლიერების ძალა დაუძლეველიაო. მადლიერი ვარ უფლისა. კაცმა მაჩვენა ფასი მადლიერებისა.